მოგესალმებით თითოეულ თქვენთაგან. უღმესი მადლობა იმის, რომ გამოწერდით ჩემი არხი, იმის, რომ ალაიქებთ და კომენტარებთ, ვინც არ მიცემთ გაგეცნობთ, მე ვარ კატო. შეგახსენებთ, რომ პირად დიაგნოსტიკასთან მიმართებაში შეგიძლიათ მომწეროთ პირადი შეტყობინება WhatsApp-ში, რომ ნომერსაც მიგიქითებთ და მივუთითებ უბრალოდ ვიდეოს ქვემოთ და ასევე ვისაც აინტერესებს როგორი იქნება შემოდგომა ხომ, როგორი იქნება სექტემბერი, რომელიც ბევრი ადამიანი უკვე სამსახურებში გადის, რაღაც ახალი ენერგიებით იწყებს, რა ენერგიები იქნებათ ხო, როგორი სიტუაციები იქნებათ, ამასთან მიმართებაში ვფიქრობ, რომ გავაკეთებ გასაკლება დიაგნოსტიკასთან მიმართებაში, ასე რომ შეგიძლიათ დაგეგმოთ თქვენი შემოდგომა ხო, მე უკვე უფრო მარტივად, უფრო ადვილად და უფრო ისე თქვენთვის მინიშნებები იყოს. ეხლა კი გავაკეთოთ გაშლა. სამი ფაქტორი, რომელიც შემოვათ სექტემბრის თვეში თქვენს ცხოვრებაში, ხო? რა ფაქტორებია ეს, ესე რომ ვთქვათ. გავაკეთებ ორი დასტით ვიმუშავებ, ეს არის ერთი და იგივე დასტები ფაქტიურად, ესე ვთქვათ, ეს არის ტარო და ეს არის ლენორმანი. ჯერ პირველ რიგში ვნახავთ თქვენ რა ენერგიებში იმყოფებით, შემდეგ უკვე ვნახოთ რა შემოვა თქვენს ცხოვრებაში და ჩავშლით მერე ტაროში, ხო? რა ასპექტებზე აქვს საუბარი. კარგით, ვინ ხართ? ანუ ვისთვის არის ეს გაშლა, ვისზე რეზონირდება? ვინ ხართ თქვენ? რა ენერგიებში ხართ ახლა ამ ეტაპზე? ადამიანი, რომელიც სულ მუშაობს, არა მარტო ფინანსური კუთხით, არამედ თავისი განვითარების კუთხით, სულიერი, ემოციური, სწავლის კუთხით, ხომ? ადამიანი, რომელიც სულ მზად არის, ჩადოს თავისი რესურსი, თავის განვითარების წინსვლის წარმატებისკენ. ხო, ადამიანი, რომელსაც შეიძლება ითქვას, რომ ეხლა ამ ეტაპზე აქვს ძალიან დიდი ცოტა რთული პერიოდიც, როდესაც თქვათ რაღაცები უნდოდა თუ არ უნდოდა, მოხდა ისე რომ ჩამოეშალა, ხო? ნუ ვიღაცას კარიერა, ვიღაცას პირადი ურთიერთობა, შესაძლებელია ყველაფერი ერთად, ვიღაცამ შესაძლებელია რაღაც ისეთი დანაკარგიც ნახა, რომელიც ძალიან ნიშნავს თქვათ ფინანსური დანაკარგთან მიმართებაში, ხო? რა ენერგიებში ხართ? როდესაც აი ხო გეუბნებით, ნახეთ, თქვენ სულ ცდილობთ განვითარებას, სულ ცდილობთ მუშაობას საკუთარ თავზე, ნუ აი სულ ხართ შრომაში, მაგრამ ამ ეტაპზე აი ეხლა თქვენს ცხოვრებაში ისეთი პროცესები მიმდინარეობს და თქვათ რაღაცა 2-3 დღის წინ მოხდა, ხო, ისეთი პროცესები, როდესაც უკვე თითქოს ხელი ჩაიქნიეთ რაღაცებთან მიმართებაში და როგორი მომენტი იცით, რომ აი სულ ტყუილად შრომობ ამდენს, ხო, თქვათ, როდესაც ადამიანი რაღაცას აგროვებს და მე იგივენაირად თქვათ რაღაც ისეთი მოხდება, რომელიც გაუჩენს იმას, რომ თურმე კიდევ ვერ დამიმუშავებია, ხო, რაღაცა სიტუაციები, ხო? ამ ეტაპზე თქვენ ცოტა ესეთი სულიერი ემოციური დისბალანსი გაქვთ, თითქოს რაღაცა გამოსავალსაც ვერ ხედავთ სიტუაციიდან, რაღაცა ესეთი მომენტი გაქვთ, რატო ვერ ხედავთ გამოსავალს? მაგითაც, იცით რა არის, ანუ აქ როგორი მომენტი ახლა? ერთის მხრივ შესაძლებელია ის, რომ იყოს აქ რაღაცა გაუთვალისწინებელი ნეგატიური მომენტები. მეორეს მხრივ შესაძლებელია იყოს თქვენს გარშემო ისეთი ადამიანი, რომელიც ვთქვათ, გიშლით ხელს თქვით შეფასებასთან მიმართებაში, წინსვლასთან მიმართებაში, წარმატებასთან მიმართებაში, ხო? აქ არის სულიერი და ფინანსური კრიზისი, ახლა ესე ვიტყოდი მე. შესაძლებელია, რომ კიდევ ერთხელ გეუბნებთ, რომ აქ იყოს ისეთი მდგომარეობა, როდესაც კონკრეტულად ადამიანზე იყოს რაღაცა ზემოქმედება, ხო გეუბნებთ, ანუ შესაძლებელია ეს იყოს რაღაც
ხელოვნურად ჩარეული ზემოქმედებაც, თუმცა შესაძლებელია იყოს ეს ისეთი ადამიანები გვერდით, რომლებიც მანიპულირება ხო თქვენს ენერგიებთან მიმართებაში, თქვენს სულიერ მდგომარეობასთან მიმართებაში, თქვენს ემოციებთან მიმართებაში, თქვენს ფინანსებზე თუნდაც ხო, ანუ როდესაც თქვათ რაღაცა სულ გართმევთ ამ ფინანსებს, თუ რაღაცა გაიძულებთ, რომ არ ვიცი, შეინახოთ და არჩინოთ თუ რაღაცა ესეთი მდგომარეობა. რა ხდება აბა კიდე თქვენს თავს? ხო, ანუ გინდათ ყველაფრის მიტოვება, გინდათ ყველაფრისგან გასვლა, აი აღარ აგაქვთ თავი იმის, რომ რაღაცნაირად გაუძლოთ, ხო, აი ამ სიტუაციიდან აშკარად ძალიან გინდათ გახვიდეთ, გაეცალოთ მდგომარეობას და ანუ შესაძლებელია აქ ვიღაცასთან პირად ურთიერთობასთან უფრო მეტი კომუნიკაცია იყოს, ხო, თქვათ რაღაცა მეუღლესთან პრობლემები ან საყვარელ ადამიანთან პრობლემები, შესაძლებელია უფროსთანაც იყოს პრობლემები, ხა არ არის მაინდა-მაინც პირად ურთიერთობაზე, ხო, ვიღაცასთან შეიძლება კარიერული კუთხით იყოს რაღაცა მდგომარეობა, როდესაც არ ხერხდება, არ გაფასებენ, არ აფასებენ თქვენს შრომას, თქვენს წვალებას, თქვენს გათენებულ ღამეებს, ხო? აქ არის კიდევ ის მომენტი, როდესაც ადამიანი ნელ-ნელა ცდილობს, რომ აი როგორი მომენტი ეცეთ, ყველაფერი გასაგებია, რაღაცა დანგრევა ხდება, რაღაცა პრობლემები ხდება, ნუ გამოსავალს ვერ ხედავ, ვერაფერს და თითქოს ნახეთ, რატომღაც არ ვიცი, იმედი დაკარგეთ თქვენს მიზნებთან დაკავშირებით. შეიძლება ითქვას, რომ რაღაცა ცოტა ისეთი ჩხუბის ენერგიებში ცხად ხო ადამიანი, როდესაც აი უკვე ჩხუბის ენერგიებში კი არა, უფრო იცით რა მომენტის ენერგიებში, როდესაც გამოუვალი მდგომარეობა მაქვს ფიქრობ, აღარ ხდება გამოსწორება, აღარ ხდება რაღაცა თითქოს გამოსავალს ვეღარ პოულობ და აი სულის კივილიო რო ქვია, ხო ხდებით აი რაღაცა უბრალოდ გინდათ რომ ყველაფერზე ამოხეთქოთ, დაიცალოთ იმისთვის, რომ მე უკვე რაღაცა თითქოს ის ოცნებები, რომელიც გქონდათ რაღაცნაირად დაინგრა, ხო რაღაცნაირად გააუფასურეს, შეიძლება ითქვას, მაგრამ ნუ რაღაცნაირად შეიძლება ითქვას, რომ ყველაფერი მოევლება, ხო, რაღაც არ არის ესეთი მზად პრობლემა ყველაფერი. რა ენერგიებში ხართ კიდე? ხო, არ ვიცი ხა რატომღაც ძალიან ისე მომდის ეს ენერგიები და მე ვიტყვი, რომ აქ არის ვიღაცებთან მართლა ისეთი ცოტა ისეთი მძიმე ენერგიები, როდესაც იპარავენ თქვენს ენერგიებს, როდესაც გინულებენ თქვენს ენერგიებს, როდესაც აუფასურებენ თქვენს შრომას, ხო. ნახეთ, მე ისე ვიტყვი, რომ ხა თუ თქვენ მაგალითად ხშირად გრძნობთ სისუსტეს, თავის ტკივილს, არ გაცებულ ხართ, არ ხართ ავად, არაფერი ისეთი არ მოხდება და გაქვთ სიცხე, ხო, რაღაცა გაქვთ გაურკვეველი მუცლის ტკივილი, როდესაც აკვირდებით, რომ არაფერს ისეც არ ჭამთ, არაფერს ისე არ აკეთებთ, მაგრამ შინაგანად თითქოს რაღაცა ესეთი ტკივილები გაწუხებთ, ხო. მიდიხართ ექიმთან და ჯანმრთელობაზე არაფერი ისეთი პრობლემა არ არის, ანალიზები მწყობრშია, ხო, ეს ყველაფერი ხშირად არის ხოლმე გამოწვეული ნეგატიური ზემოქმედებიდან გამომდინარე. აქ რატომღაც ჩანს თითქოს, რომ აქ ადამიანი დაიღალა ბრძოლით, არ ვიცი ხა ვინ არის ეს ადამიანი, ხო, ვიზე რეზონირდება ეს სიტუაცია, სავარაუდოდ მე დაწერთ თქვენ, მაგრამ მე ისე ვიტყოდი, რომ ადამიანი არის სულ როგორ მომენტში, იცით, აი რაღაცას დაიწყებთ, რაღაცას პატარას გააკეთებთ, ისევ აიწონაზე ხართ, აი რაღაცას პატარას ადგენთ, დაიწყებთ, დაალაგოთ იქ რაღაც სამსახურში, იქ რაღაც პირად ურთიერთობა, აი ისევ რაღაცა იწევს თითქოს რაღაცნაირად გამოცლას, ხო, ენერგიის, აი გიფიქრებთ, რომ აი დღეს დილას რო გავიღვიძე, ხა მე უბრალოდ ღამე დაგიძინეთ, აი ხვალ რო გავიღვიძებ, მე ამას გავაკეთებ და ბოლოს
ხვდებით რომ მთელი დღე ისე გავიდა, არც არაფერი გაგიკეთებიათ და რაღაცა უენერგიოთ იმყოფებით, ხო? აქ არის ხო გეუბნებით კიდევ არის ის მომენტი, როდესაც შესაძლებელია ვიღაც მესამე პირებიც არც თუ ისე კარგად მოქმედებენ თქვენს ენერგიებზე, არც თუ ისე კარგი განწყობით არიან თქვენს ენერგიებთან მიმართებაში და ესე ვიტყოდი რომ რაღაცა აი სულ გიწევთ რაღაცა ნოლიდან დაწყება, აი ესეც შეიძლება ითქვას აქ. აი ესეთ ენერგიებს ვთქვათ ახლა ამ ეტაპზე თქვენ, ვიზეთ რეზონირდება ეს მდგომარეობა და ვნახოთ აბა რას შემოიტანს, რას ამ ასპექტს შემოიტანს სექტემბერი თქვენს ცხოვრებაში. ნახოთ, რას ამ ასპექტს შემოიტანს თქვენს ცხოვრებაში სექტემბერში. პირველი, მეორე და მესამე. ასე ცვლილებები აშკარად იქნება და ასეთის ფონი ისეთი. პირველი ასპექტი რა შემოიტანს? სიახლეებს სხვათა შორის, მე ესე ვიტყოდი, რომ აი ეს პერიოდი, როდესაც ბევრი ტკივილია, ბევრი ემოცია გაგეცალათ, რაღაცა გამოსავალს ვერ პოვოთ. აი ზუსტად ის მომენტი, როდესაც იპოვით გამოსავალს. როდესაც იპოვით რაღაცა სიახლეს, ხო, თქვენს თავში კიდევ ერთხელ იპოვით ძალას, რომელიც ძალიან ესეთი კარგი ენერგიებისკენ წაგიყვანთ და ვთქვათ, რაღაცა საინტერესოს მოგცემს, ხო? რა სიახლეები, რა სფეროშია ეს სიახლეები? რასთან დაკავშირებით არის ეს სიახლეები? აი ზუსტად იმ ბრძოლასთან დაკავშირებით, რომელ ბრძოლაშიც ახლა იმყოფებით, ხო? ეს იქნება სიახლე, რომელიც მოგიტანს ძალიან დიდ სტაბილურობას, ხო? თქვენს თვითშეფასების კიდევ უფრო გამტკიცებას, რომ კი, სწორ გზაზე გახართ, რომ იბრძვით თქვენი ბედნიერებისთვის, კი, ნამდვილად სწორ მიმართულებაზე მიდიხართ, როდესაც ცდილობთ, რომ არ დანებდეს და თუნდაც რამდენჯერაც არ უნდა იყოს, მაინც ნოლიდან დაიწყოთ, ხო? ეს როდესაც ცდილობთ, რომ თქვენი სწორი მიმართულება მისცეთ საკვე, ანუ არჩევანის გაკეთებას და მეთებს. ნახეთ, არა აქვს მნიშვნელობა ნებისმიერ შემთხვევაში, სადაც არ უნდა იყოთ, როგორც არ უნდა იყოთ, მე ესე ვიტყოდი, რომ თქვენთან პირველ მდგომარეობაში შემოდის ის სიახლეები, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ გაგიხსნით გზას, აგიხელთ თვალებს, მოგცემთ დაბალანსებას, თუ ეხლა ვერ ხედავთ გამოსავალს, დაგანახებთ იმ გამოსავალს, სად რა და როგორ უნდა მოიქცეთ და როგორ უნდა გააკეთეთ, რომ შეძლოთ ბრძოლის უნარიანი გახდეთ ისევე, როგორც აქამდე იყავით და თქვენ გახდეთ თქვენი თავის მმართველი, იმ სიტუაციების მმართველი, რომელიც თქვენს წინაშე დგას, ხო? ნუ აქ თუ პირად ურთიერთობასთან მიმართებაში არის სიტუაცია, აი ეს მომენტი, როდესაც თქვათ, დაფარულია თქვენთვის რაღაცები, ვერ ხსნით, ვერ იგებთ, ხომ? თქვენთვის ძალიან ბევრ რამეს განსაკუთრებით პირად ურთიერთობასთან მიმართებაში, მე ესე ხედავ ამ ყველაფერს, გაიხსნება გზა, გაიხსნება მდგომარეობა, სადაც თქვენ მიიღებთ ინფორმაციებს, რომელიც დაგამუშავებინებთ ამ ყველაფერს, რომელიც მოგცემთ და გაგიხსნით იმ მდგომარეობას, რომელიც არის თქვენთვის მნიშვნელოვანი, ხო? აქ მიიღებთ იმ საბოლოო ჯამში იმას, რაც გჭირდებათ, ხო? თუ პირად, აი განსაკუთრებით პირად ურთიერთობასთან მიმართებაში, ვისაც ვთქვათ, ოჯახური სიტუაცია აქვს, მეუღლესთან რაღაც პრობლემები თუ არ აქვს მნიშვნელობა, თქვენთვის სექტემბერში პირველი ასპექტი შემოდის, გახსნა ახალი ინფორმაციების, ახალი სიტუაციების, ახალი ენერგიების, რომელიც მოგცემთ საკუთარ ხელში აიღოთ ყველა სადავე, გახდეთ ისევ კვლავ ბრძოლის უნარიანი, საკუთარ თავში იყოთ დარწმუნებული, დაგანახოთ ახალი გზები, დაგაბალანსოთ, აგიხილოთ თვალები, რომ დროს, რომელსაც უბრალოდ დაკარგავთ აი ესე თვალება ხვეული და რაღაცა ბრაზში და გაურკვევლობაში, აი
გამოგიხსნათ ის მდგომარეობა, სადაც ამ ეტაპზე თვლით რაღაცა პრობლემას, ხო, რაღაცა ისეთი ისე არ მიდის, როგორც გონიათ, ხო, მაგრამ აქ აუცილებლად გამოვა ის მდგომარეობა, რომელიც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი თქვენთვის, ხო, რაღაცა გადამწყვეტი, თუ აქ ხარ, ნახეთ როგორი მომენტი არის, თუ აქ ადამიანი რაღაცა წელავს დროს ურთიერთობის რაღაც არ იღებს გადაწყვეტილებას, ხო, აი ისე მოტრიალდება სიტუაცია, რომ თქვენ ეტყვით, რომ იცი, შენ კი არა, მე უნდა მივიღო გადაწყვეტილება, მინდა თუ არა შენთან, ბოლო-ბოლო, აი ყველაფერს თავი დავანებოთ, აი რაღაც ესეთი მომენტიც არის აქ. ისე რომ პირველი ასპექტი არის კონკრეტულად აი ეს ინფორმაცია, რომელიც თქვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ახალი ეტაპი თქვენი ცხოვრების, ხო, განსაკუთრებით პირად ურთიერთობასთან მიმართებაში. კარგი, მეორე ასპექტი. წავა თქვენგან ის მდგომარეობა, რომელიც არის მესამე პირები, რომელიც არის გაურკვევლობები, რომელიც არის მესამე პირები, მე არ ვიცი, მაინც ვიღაც პირადში ვიღაცა ქალბატონი ან მამაკაცი ან რაღაც. არა, უბრალოდ მესამე პირით შეიძლება თქვენი ცხოვრების მესამე პირი, ხო? ნახეთ, მეგობრები, დაქალები, ძმაკაცები, თუნდაც ოჯახის, ხანდახან დედასაც კი აქვს ისეთი მომენტი ხოლმე, რომ ზედმეტი სიფრთხილის გამო, რომ ვაიმე ესე არ იყოს და რაღაც ესე არ იყოს, შეიძლება თავის დაუნებურად დაგბლოკოთ, ხო, რაღაცა ისეთი გითხრათ, რომელთაც აი მოდი ხო აი ჩემი ხათრით არ გააკეთო თუნდაც, ხო, და შესაძლებელია რომ თქვენ მისი ხათრით და მისი პატივისცემით რაღაცა ნაბიჯი არ გადადგათ და ეს თქვენთვის იყოს რაღაცა ხელი შემშლელი ფაქტორები, ხო? ანუ აქ ნახეთ როგორი მომენტია, მესამე პირები, რომლებიც თქვენ ცხოვრების რაღაც ასპექტებში რჩევების სახით, რაღაცა მინიშნებების სახით თუ რაღაც ესეთი სიტუაციები ცდილობენ დაპაუზებას, გაჩერებას, ხო, რაღაც ესეთი არიან ესეთი შურიანი მეზობლებიც სამწუხაროდ თქვენ და მათი თვალით რომ აი რაღაც ახალი მანქანა იყიდა და საიდან აქვს ამას ეს ფულები ან ახალი სამსახური აქვს, ხელფას მოუმატია და ასე შემდეგ და მიდის ერთი ამბავი ჭორაობა და განკითხვა ხოლმე. აი ესეთი ადამიანები რაღაცა ცოტა იყოს სექტემბერში თქვენ ცხოვრებიდან მიჩუმდებიან, ხო, მიჩუმდებიან, გაიპარებიან და გავლენ, ხო? თუ რაიმე პრობლემა არის კიდევ ერთხელ აქ, არ ვიცი ახლა მესამე ვისთვის არის ეს კონკრეტულად ახლა ვინ ამოიცნობს თავისას, მაგრამ რატომღაც აქ უფრო მეტად მაინც პირველი ასპექტით რაღაცა ოჯახური სიტუაციის მდგომარეობაზე მიანიშნებ და მეორე საკითხიც რაღაცა ოჯახური მდგომარეობაზე მიანიშნებ და აქ ნახეთ კიდევ ერთხელ ვიტყვი, თუ კონკრეტულად მესამე პირების მდგომარეობა თქვენს ურთიერთობაში ისახება, აქ არის ის მომენტი, როდესაც ეს მესამე პირები უბრალოდ ჩაიხსნებიან, უბრალოდ გაიხსნებიან, იმიტომ რომ აქ თქვენი ბედნიერება, თქვენი ემოციები, თქვენი წარმატება, თქვენი სტაბილურობა დაალაგდებს, ხო, რაღაცნაირად, აი თითქოს ნახეთ ესე ვიტყოდი, რომ კარმულად უკვე იმსახურებთ ბედნიერებას. ორივე ოჯახის არკანი ამოვიდა ძალიან კარგია და 4-იან კვერთხებით რაღაც ესე ოჯახურ გარემოს მიგვასწავლის, ხო, სტაბილურობას. მე ესე ვიტყვი, რომ აქ მოვიდა დრო თქვენს ცხოვრებაში, რომ დადგეს სტაბილურობა, ბედნიერება, სისავსე, ემოციური, სულიერი, ფინანსური, კარიერული წარმატებები, ხო? აი, იქაც პირველ მდგომარეობაში ცხრილების მეფე ამოვიდა და ეხლა ხომლის მეფე ამობრძანდა. მე ესე ვიტყოდი, რომ ადამიანმა, რომლისთვისაც არის ეს გაშლა, სამყარომ ჩათვალა, რომ კარმულად უკვე მოვიდა დრო, რომ იყოთ ბედნიერები. უკვე მოვიდა დრო, რომ თქვენი ცხოვრება წავიდეს სიკეთისკენ, სიყვარულისკენ და აღარ გქონდეთ ის რაღაცა გამოცლილი ენერგიები და ემოციები, რომელიც თქვენთვის ძალიან რთულად
რთულად გადასატანია, ხო? მოვიდა დრო იმის, რაც აინახეთ, რაც აქამდე იბრძოლეთ, რაც აქამდე აკეთეთ, რაც აქამდე ჩადეთ თქვენი რესურსები, აი ამ რესურსების დაბრუნება ხდება თქვენს ცხოვრებაში. აი ამ რო იტყვიან, აი რაც დათესეთ, ის მოიმკეთ, ხო? რაღაცა თქვენი წვალება, თქვენი სიყვარული, თქვენი გაგება, თქვენი რაღაცა ესეთი რესურსი პირადში, ფინანსებში, კარიერაში არ აქვს მნიშვნელობა, სად ჩადეთ. ხო, აი აბსოლუტურად სამყარო თulis რომ უნდა დაგიბრუნოთ, უნდა მოგცეთ იმის საშუალება, რომ თქვენ საბოლოო ჯამში იყოთ ბედნიერები და სხვათა შორის ეს ძალიან უცბად მოხდება თქვენს ცხოვრებაში. აი თითქოს ჯერ კიდევ რომ არ გექნებათ რაღაც ის მომენტი, რომ ეხლა, ну აი რაღაცა დაალაგდა, რაღაცა დამშვიდდა და ეხლა რო დავიწყებ თავიდან. არა, ნახეთ, თავიდან კი დაიწყებთ ყველაფერს, მაგრამ ერთი რამ იცოდეთ, რომ თავიდან დაწყება არ იქნება რთული და გაგიმარტივებთ სამყარო იმ შედეგებს, აი თქვათ, ყოველდღიურად დაინახავთ, რამდენად სწრაფად ვითარდება თქვენი ცხოვრების ყველა ის ასპექტი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და თქვენს ცხოვრებაში რაღაცა ეს ჩამოშორებაც ამ გაურკვეველი ვითარების, გაურკვეველი სიტუაციების და გაურკვეველი მდგომარეობის პირადი იქნება თუ ფინანსური იქნება, როგორ მარტივად და თავისუფლად გიხსნით კარებს, ესე რომ თქვა, ხო? ნუ აქ ვიღაცასთან ახლა თქვი კიდევაც, რომ ნეგატიური ზემოქმედების მდგომარეობა შესაძლებელია იყოს, და მეორე ასპექტი არის ის მომენტი, შესაძლებელია უბრალოდ ადამიანებმა რაღაც გამოიყენოთ შანსები, თქვათ, რაღაცა უყუროთ წმენდის რიტუალებს, ან ჩაიტაროთ უბრალოდ, ან უბრალოდ მიხვიდეთ ეკლესიაში და ილოცოთ. ყოველ შემთხვევაში, ანუ თქვენი სიტუაციიდან გამომდინარე, თქვენი რელიგიიდან გამომდინარე, თუ სურვილებიდან და ფიქრებიდან გამომდინარე, სწორ გზაზე გახართ, ну გამოიხსნათ თავი ამ სიტუაციიდან. და მესამე ასპექტი რა მოხდება? არ ვიცი, რაღაცა იცით რა არის, ძალიან საინტერესო ინფორმაციას გაიგებთ თქვენთვის, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ეს ინფორმაცია იყოს ძალიან მნიშვნელოვანი. ну ხა თუ ვიღაცისთვის არის ის მდგომარეობა, რომ თქვათ, ქონებასთან დაკავშირებით, ხომ, რაღაცა გადაწყდება ისეთი სიტუაცია, თქვათ, თქვენ სასიკეთოთ, ხო, და ეს ინფორმაცია თქვენთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და გასახარი. თუ რაღაც ვიღაცამ შეიძლება მემკვიდრეობასთან მიმართებაში მიიღოს რაღაც და შესაბამისად, ну რაღაცა ანდერძის კუთხით მოხდეს ამ ყველაფრის დატოვება, ხო, რაღაც ესე ვთქვათ. თქვენთვის იქნება, ანუ შესაძლებელია ვიღაცამ თქვათ სამსახურში დაწეროს თქვენზე რაღაცა კარგი წერილი, რომ კარგი თანამშრომელია, კმაყოფილი ვარ, რაღაცა, ხო, ანუ აქ იქნება ისეთი სიტუაცია, ისეთი ინფორმაცია, ისეთი მდგომარეობა, რომელიც საინტერესოდ შეცვლის. მოდით, რა სფერო იქნება ეს, ნახავთ, რა ინფორმაცია არის, რა ინფორმაცია. არ ვიცი, ახლა ნახეთ, თუ აქ ვინმეს რაღაცა ისეთ სადმე წასვლას აპირებით, სადმე გადასვლას აპირებით და გიჭირდათ და ვერ ახერხებდით და ვირთულდებოდათ ყველაფერი, აქ შესაძლებელია ვიღაცა მიიღოს, რა ვიცი, მოწვევაც, რომელიც გადაადგილებასთან იქნება, ხო, რომელიც აი რაღაც ამ სირთულეების გადალახვასთან იქნება, ხო, რაღაც ეს მომენტი. კიდევ ერთხელ ვიძახი, აქ შესაძლებელია ვიღაცამ სამემკვიდრეო მდგომარეობაც მიიღოს, ვიღაცა, ანუ აქ არის ის აქ უფრო ნახეთ, აქ უფრო არის ის სფერო, კარიერა, ფინანსები, ქონება, ანუ მესამე ასპექტი, რაღაც ესე რომ ვთქვათ, იქნება ისეთი ცვლილებები თქვენს ცხოვრებაში, ისეთი ინფორმაციები. ხო, ანუ აღსკარად აქ ვიღაცა, ესე ვიტყვი, შეიძლება იცვლის რაღაც მდგომარეობას, ხდებით, ანუ იცვლის მისამართს, ხო, ესე რომ ვთქვათ, ანუ სხვა ქვეყანაში გადადის, სხვა კონტინენტზე გადადის უბრალოდ, ხო, ადამიანი, აქ ნახეთ, აქ გაიგებთ ისეთი ინფორმაციებს, რომელიც ფაქტიურად გაგანთავისუფლებთ ყველანაირი პრობლემიდან, ყველანაირი ჩაკეტილობიდან,
კიდევ ერთხელ ვთქვი, შესაძლებელი აქ ვიღაცისთვის ეს იყოს პირდაპირი ქონებრივი მდგომარეობა, დაწინაურება, შანსი ახლის დაწყების, ხო? აი ეს წერილი და ეს ინფორმაცია თქვენთვის იქნება განახლება, განთავისუფლება ყველა მდგომარეობიდან და განახლება რესურსულობამდე, ხო? ანუ თქვენი ესე ვთქვათ, მიიღოთ რესურსი, ფინანსურიც, კარიერულიც, პირადულიც და ყველაფერი, ხო? აი რაღაცა, რომელიც ყველანაირ ასპექტს დაგილაგებთ. ისე რომ აქ აი არ ვიცი, რატომ რაღაც მივდივარ იმაზე, რომ აქ რაღაცა სამკვიდრო მდგომარეობა არის, რაღაცა შესაძლებელია, რომ რაღაცა ისეთი ქონება მიიღოს, რომელიც თქვათ სხვა ქალაქში, სხვა სოფელში, სხვა რაიონში, არ ვიცი, სხვა რეგიონში, სხვა ქვეყანაში, ხო, რომელიც აი ფაქტურად დაასრულებს ყველა იმ თქვენს პრობლემას, იმიტომ რომ მე ვთქვათ რაღაცა ხა ის ვიღაცა გაყიდის ვიღაცისთვის სახლია თვითონ პრობლემა და თავშესაფარი ექნება თუ რაც არ აქვს მნიშვნელობა, ვთქვათ მე სულაც სახლიც აქვს, ყველაფერი აქვს, თავშესაფარიც აქვს, მაგრამ უბრალოდ უნდა რომ ვთქვათ თავის მეუღლესთან, თავის ახალ ცხოვრებასთან ერთად დაიწყოს თავიდან ცალკე ყოფნა, აქ აი რაღაცა ეს ინფორმაცია არის აქ. ისე რომ, რა ვიცი, იმედია რომ ნახავთ, ვიზე რეზონირდება, ნახავთ, ვისთვის არის ეს ინფორმაცია და ანუ აი წაღანაც თქვი დასტის ფონი მეთქი, რაღაც გადაადგილებასთან არის აშკარად თქვენი სექტემბერი სატივლით და საწახვალთ და რა კუთხით წახვალთ, არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სექტემბერი აშკარად ძალიან აქტიური ცვლილებებით გექნებათ და საკმაოდ დატვირთული თვე გექნებათ, ესე ვიტყოდი, აი ამ გასვლის ადამიანებო, ვიზეც რეზონირდება ეს გასვლა. მე წარმატებებს გისურვებთ, ბედნიერებას ითხოვთ თქვენთანგანს, რა თქმა უნდა და ულებ, უსაწყო სიყვარულს. დროებით.